შუახევის კულტურის ცენტრთან არსებული ფოლკლორული ანსამბლი შუახევი ისრაელში მიემგზავრება. ქალაქ თელ-ავივში ისინი ქართულ ფოლკლორს საჭარის დღეების ფარგლებში წარმოაჩენენ. რეგიონის ცნობადობის გაზრდისა და პოპულარიზაციის მიზნით საზღვარგარეთ დაგეგმილი ტურების ფარგლებში ფოლკლორული ანსამბლების დაფინანსება აჭარის განათლების სამინისტრომ წელს პირველად დაიწყო. აჭარის მთავრობის მიერ საზღვარგარეთ დაგეგმილი ვიზიტების ფარგლებში აჭარულ ფოლკლორს ანსამბლები ათძალი, ქობულეთი და ელესა წარადგენენ. ისინი ბელორუსში, ყაზახეთში და პოლონეთში დაგეგმილ აჭარის დღეებში მიიღებენ მონაწილეობას. აჭარის მთავრობის გადაწყვეტილებით ქართული კულტურის პოპულარიზაცია ხდება საზღვარგარეთ და ყველა გამოფენას, აჭარის დღეებს და ეკონომიკურ ფორუმებს, რომელიც ტარდება ჩვენ ქვეყნის საზღვრებს გარეთ, ახლავს ჩვენი კულტურა. დღეს შუახევის ანსამბლი მიემგზავრება ქალაქ თელ-ავივში, სადაც წარმოადგენენ სხვადასხვა ნომრებს და ჩვენს კულტურას კიდევ ერთხელ კარგად გააცნობენ მათ. მთელი წლის განმავლობაში ბიუჯეტი შეადგენსო 300,000 და განსაზღვრული გვაქვს სადღაც 15-დან 20 ქვეყანაში მონაწილეობის მიღება. ანსამბლ შუახევს მრავალწლიანი ისტორია აქვს და ამ დროის განმავლობაში არაერთხელ წარმოუჩენია ქართული ფოლკლორის ქვეყნის ფარგლებს გარეთ. ამჯერად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ანსამბლი ქალაქ თელ-ავივში გაემგზავრება, იქ წარმოაჩენს საქართველოს სხვადასხვა კუთხის მუსიკალური ფოლკლორის ნიმუშებს და ამასთანავე ჩვენი მასპინძლების საპატივცემულოდ შევასრულებთ ებრაულ სიმღერებსაც.